ამ ვიდეოში მამაკაცმა შენიშნა უცნაური ძაღლი. მაშინ როცა სასაფლაოდან ბრუნდებოდა, ძაღლი იდგა სრულიად გაუნძრევლად. თითქოს დრო მის გარშემო გაჩერდა. არ მოძრაობდა, არ ყებდა. მის მზერაში იყო რაღაც აუხსნელი. თითქოს ის რაღაცას ხედავდა, რასაც ადამიანი ვერასდროს დაინახავდა. ისეთი შთაბეჭდილება რჩება, თითქოს ძაღლი მარტო არ უყურებდა, არამედ მასაც უყურებდნენ. ზოგი ფიქრობს, რომ ეს შესაძლოა ყოფილიყო სკინვოლკერი, მისტიური არსება, რომელსაც ლეგენდების მიხედვით შეუძლია გარეგნობის შეცვლა. ამბობენ, რომ ის იძულებულია პერიოდულად იცვალოს ფორმა, რადგან ერთ სხეულში დიდხანს ვერ ჩერდება. სკინვოლკერი ხშირად იღებს ცხოველების, განსაკუთრებით კი შინაური ცხოველების ფორმას, რათა ადამიანებთან უფრო ახლოს იყოს და შეუმჩნევლად დააკვირდეს მათ. და ამიტომაც, ზოგის აზრით, იმ გზაზე მდგომი ძაღლი შეიძლება სულაც არ ყოფილიყო ჩვეულებრივი ცხოველი.